ქართულ მედიასივრცეში ეტალონი გამორჩეული გადაცემა, რომელმაც ქვეყანაში ცოდნის დონე აამაღლა. ასე შეაფასა საზოგადოებამ სოციალურ საგანმანათლებლო პროექტი ეტალონი. ფილარმონიაში საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტი ერთი იდეის გარშემო გაერთიანდა. ერთადიზე იმის ეტალონის 10 წლის იუბილე. საკონცერტო დარბაზში ღონისძიება გადაცემის ავტორმა და წამყვანმა გახსნა. ეტალონის 10 წლის იუბილეს აღნიშნავთ და საკმაოდ საინტერესოდ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა გავლილი გზა შევაფასოთ ჩვენ თანამოაზრეებთან ერთად და ამავე დროს დავსახოთ ის გეგმები, რომელიც გაგვაჩნია და გვინდა რეალურად მივიღოთ დასტური და მანდატი საქართველოს მოსახლეობისგან. აქ წარმოდგენილი არის აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტიდან და ყველა ქალაქიდან საუკეთესო ახალგაზრდები, რომლებმაც უნდა ჩაებარონ ხვალს საქართველოს. ვფიქრობ, რომ ეტალონი გადაუჭარბებლად ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მედია პროექტია, რაც მთავარია იმის გარდა, რომ ეტალონმა სტანდარტი შექმნა ინტელექტუალური გადაცემის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, მან ძალიან შეუწყო ხელი ცოდნის საერთო დონის ამაღლებას. მინდა მიულოცო 10 წლის იუბილე ეტალონის თელგუნს და წარმატებები უსურვო მათ მომავალში. ეტალონი დღეს 10 წლისაა, მე მას ვულოცავ პირველ რიგში. უსურვებ შემდგომ განვითარებას, ჩვენ ვიცით, რომ ისინი ფორმატის შეცვლას აპირებენ, ამიტომ ფორმატის მიუხედავად მე მათ უსურვებ, რომ იყვნენ წარმატებულები, რადგან მათი წარმატება ჩვენი ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოსწავლის და ზოგადად ახალგაზრდის წარმატებას უკავშირდება. ჩვენ გვყავს ნიჭიერი ბავშვები, ჩვენ გვყავს მოტივირებული პედაგოგები, მათ ჭირდებათ დახმარება და ბავშვების ნიჭიერებას ხელშეწყობა. ეს არის, რასაც ემსახურება ეტალონი, ამიტომ ამ საქმეში ჩვენ ყოველთვის მათ გვერდით ვიდგებით. ღონისძიებას დაესწრნენ გამორჩეული მოსწავლეები, წარმატებული სტუდენტები, პედაგოგები, საგანმანათლებლო და კულტურის სფეროს წარმომადგენლები, მთავრობის წევრები, სამხარეო წმუნებულ გუბერნატორები, მუნიციპალიტეტის გამგებლები, ახალგაზრდული საკრებულოს წევრები, რომლებმაც პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. 10 წლის იუბილე მიულოცეს, შეაჯამეს გადაცემის გამავლი პერიოდი და წარმატება უსურვეს მედია პროექტ ეტალონს. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ახალგაზრდები ფრთიანდებიან ამ პროექტით და ისინი ზუსტად ის ხალხი არიან, რომლებიც მომავალში გაბედულად ააშენებს აი ესეთ ჩვენ ლამაზ ქვეყანას. მინდა ყველა ამ პროექტის მონაწილეს მიულოცო ეს საიუბილეო თარიღი და განსაკუთრებულად მიულოცო მის დამფუძნებელს ბატონ ქოჩა ტყეშელაშვილის, რომლის მოღვაწეობაც მე მგონი თვალნათელი მაგალითია თუ როგორ შეიძლება ადამიანმა სატელევიზიო სივრცე გამოიყენო ქვეყნის კეთილდღეობისათვის. მე ვფიქრობ, ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ემსახურება ჩვენი ახალგაზრდობის განათლებას, მათ უკეთეს პიროვნებათა ჩამოყალიბებას და ჩვენი მუნიციპალიტეტი გააკეთებს ყველაფერს, რათა ამ პროექტს ხარი დაეჭიროს. ახალგაზრდულ საკრებულოს ახალგაზრდები მაქსიმალურად არიან საორგანიზაციო საკითხებში ჩართულები, იმდენად რამდენადაც ეს ახალგაზრდები იმ საგანმანათლებლო პროექტებში მათი ჩართულობა მნიშვნელოვანია და ჩვენ მაქსიმალურად ხელშეუწყობთ ახალგაზრდებს, რომ ეტალონთან გვერდში დგომით ყველა იმ პროექტში მიიღონ მაქსიმუმ, რომელიც განხორციელდება. ღონისძიება დატვირთული იყო საკონცერტო ნომრებით. მუნიციპალიტეტები სხვადასხვა სახით ცდილობდნენ თავის გამოჩენას. ეტალონს 10 წლის იუბილე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მიულოცა. მიმართვა საზოგადოებას ქაშუეთის ეკლესიის წინამძღვარმა გააცნო. ღონისძიება უწმინდესი საგალობლი დასრულდა. პროექტის წამყვანი საზოგადოებას დროებით დაემშვიდობა და დაპირდა, რომ ეტალონი ყველა მუნიციპალიტეტში გამართავს თამაშს იმისთვის, რომ ახალგაზრდები წაახალისოს და მოტივაცია შეუქმნას სწავლისთვის.